საღამო მშვიდობისა ეთერშია გადაცემა თემა. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ საქართველოს უნივერსიტეტზე, რა მიღწევები აქვს და რას თავაზობს სტუდენტებს. თუ რატომ უნდა აირჩიონ აბიტურიენტებმა საქართველოს უნივერსიტეტი, ამ და სხვა კითხვებს ჩვენი სტუდიის სტუმარი უპასუხებს, წარმოგიდგენთ მას საქართველოს უნივერსიტეტის სოციალურ მეცნიერებათა სკოლის დირექტორი ნათია კალაძე. დიდი მადლობა ქალბატონ ნათია სტუდიაში მობრძანებისთვის. საქართველოს უნივერსიტეტი დღეს ერთ-ერთი წამყვანია უნივერსიტეტებს შორის. რა მიღწევები აქვს მას და რით არის ის განპირობებული, რომ ერთ-ერთი წამყვანია. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის, ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის და მიხარია ძალიან რომ გვაქვს საშუალება დღეს ფოთიდან თქვათ მოვუყვეთ ჩვენი უნივერსიტეტის შესახებ. საქართველოს უნივერსიტეტი არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი კერძო უნივერსიტეტი საქართველოში, რამოდენიმე 1000 სტუდენტით. და მთელი ამ წლების განმავლობაში საქართველოს უნივერსიტეტმა მოიპოვა წარმატება იმითი, რომ ადამიანებს თუ უნდათ რეალურად სწავლა, ეს არის ადგილი, სადაც უნდა მიხვიდა და მიიღო განათლება. ჩვენი წარმატება განაპირობა იმან, რომ ჩვენ უნივერსიტეტში ასწავლიან ლიდერი ლექტორები. ანუ ის ადამიანები, რომლებიც თავის პროფესიაში მიაღწიეს ძალიან დიდ წარმატებას, მიიღეს ძალიან კარგი განათლება და ეს არის ესე იგი თანხვედრა როგორც პროფესიული, პრაქტიკული ცოდნის, ასევე ძალიან მაღალი ხარისხის თეორიული განათლების ცოდნის და ასეთი თქვათ ესეთი შეჯამება არის წარმოდგენილი საქართველოს უნივერსიტეტში ლექტორების სახით. ასევე საქართველოს უნივერსიტეტში ადამიანები უნდა მოვიდნენ იმიტომ და იმან განაპირობა ჩვენი წარმატება, რომ ჩვენ მუდმივად ვართ სიახლის ძიებაში და სიახლეების დანერგვაში. გვაქვს აბსოლუტურად ინოვაციური სწავლების მეთოდი, რაც გულისხმობს იმას, რომ კურსები არის აგებული არა მარტო თეორიულ ცოდნაზე, არამედ თეორიულ ცოდნასთან ერთად პრაქტიკული უნარების მიღებაზეც და კიდევ უფრო წინ წავედით და გვაქვს უამრავი სიმულაციური ლექციები დანერგილი უნივერსიტეტის ფარგლებში. ეს არის კიდევ ერთი რამაც განაპირობა ჩვენი წარმატება დღეს საქართველოში. ის რომ ჩვენ სტუდენტებს ვთავაზობთ ისეთ სწავლის პირობებს, რომელიც შეიძლება სხვა უნივერსიტეტი საქართველოში ვერ თავაზობდეს თავის სტუდენტს და აქედან გამომდინარე რომ ყველაფერმა ამან განაპირობა ის და ნუ რა თქმა უნდა არ უნდა გამომჩეს არავითარ შემთხვევაში პროგრამები რამდენად ინოვაციურია. თითქმის ყველა პროგრამა საქართველოს უნივერსიტეტში არის შემუშავებული უცხოელი ექსპერტების თანამონაწილეობით და მათი გამოცდილების გაზიარებით და პროგრამების განახლება ხდება მუდმივად, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მუდმივად დასავლეთის უნივერსიტეტებთან, წამყვან უნივერსიტეტებთან ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა, ასევე იქაურ ექსპერტებთან, იქაურ პროფესორ-მასწავლებლებთან და ჩვენ მუდმივად ვეძებთ სიახლეს, ამ სიახლეს ვნერგავთ და ამიტომ პროგრამები არის სრულიად უნიკალური. საქართველოს უნივერსიტეტს აქვს რეგიონული ოფისები საქართველოს 7 ქალაქში და მათ შორის ზუგდიდშიც. რას თავაზობს ეს ოფისები მოსწავლეებს და მასწავლებელს, ანუ ადგილობრივ მოსახლეობას რას თავაზობს? იცით რა, საქართველოს უნივერსიტეტი ამითაც არის გამორჩეული თავის ერთგვარად, რომ მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს უნივერსიტეტს აქვს საქართველოს თითქმის ყველა მსხვილ რეგიონში თავისი წარმომადგენლობა. ეს ჩვენი მხრიდან არის ერთგვარი შესაძლებლობა საქართველოს სხვადასხვა რეგიონებისთვის, რომ იქ ცხოვრებმა ადამიანებმა, როგორც სტუდენტებმა, როგორც სკოლის მოსწავლეებმა, ასევე პროფესიონალებმა, ანუ სხვადასხვა დარგის, მიიღონ ახალი რაღაც უნარები და ახალი ცოდნა შეიძინონ და ამიტომ 7 რეგიონში საქართველოს უნივერსიტეტის წარმომადგენლობები მუშაობენ ძალიან აქტიურად. ჩვენ მუდმივად ვატარებთ სხვადასხვა ტიპის ტრენინგებს, სასერტიფიკატო კურსებს, ვორქშოპებს, საჯარო ლექციებს და სხვადასხვა ღონისძიებებს, ოღონდ მინდა აუცილებლად აღვნიშნო, რომ ყველაფერი ეს ხდება უფასოდ. ანუ ადამიანები ამ ყველაფერში თანხას არ იხდიან. ეს არის ჩვენი პასუხისმგებლობა, ეს არის ჩვენი სურვილი, რომ ყველა ადამიანს საქართველოში კონდეს რაღაცა ახალის შესწავლის, რაღაცის გაუმჯობესების შესაძლებლობა.
თქვენ აქტიურად ატარებთ ტრენინგებს რეგიონებში, როგორც დედაქალაქში, ასევე რეგიონებში. გუშინ თქვენ გამართეთ ტრენინგი ზუგდიდში, რა თემაზე იყო და როგორი იყო დასწრება? ზუგდიდში, ისევე როგორც ყველა სხვა რეგიონებში, ჩვენ სისტემატურად თითქმის ყოველი თვეში, შეიძლება რამოდენიმეჯერაც გვაქვს სხვადასხვა ღონისძიებები. გუშინ ზუგდიდში, ჩვენ ვესტუმრეთ ზუგდიდს ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური თემით, რაც არის დღეს, ვთქვათ, სოფლიოში და მათ შორის საქართველოში, ეს არის სოციალური მედია. ჩვენ ყველამ ვიცით, რომ სოციალური ქსელების გამოყენება და სოციალური მედიის გამოყენება აქტიურად ხდება როგორც საჯარო, ისე არასაჯარო სექტორის მიერ და ადამიანების მიერ. ამიტომ ჩავთვალეთ, რომ ეს იყო ძალიან საინტერესო და ძალიან ისეთი ინოვაციური რაღაც საკითხი, რომელიც კარგი იქნებოდა რომ გვემშოვა. ამიტომ ზუგდიდში გაიმართა ტრენინგი სოციალური მედია კამპანიების ტექნიკებზე და მე მგონი რომ ძალიან საინტერესო ეს გამოგვივიდა, ტრენინგი გამოგვივიდა. ტრენინგებზე დამატებით რა შეგიძლია გითხრათ? იცით რა, ჩვენ ტრენინგებს ვატარებთ, როგორც უკვე ვთქვით, რომ არა მარტო საქართველოს 7 რეგიონში, ანუ ამ ჩვენ წარმომადგენლობაში. ჩვენ მუდმივად ვაკეთებთ სხვადასხვა ტრენინგებს თბილისში, საქართველოს უნივერსიტეტშიც. ანუ რას გულისხმობს ეს, რომ ჩვენ, აი ვთქვათ, მოგიყვებით ასეთ მაგალითს. ჩვენ უკვე რამოდენიმე წელია გადავწყვიტეთ, რომ რაღაცნაირად ხელი შევუწყოთ აბიტურიენტებს, რომ ვთქვათ, გადაწყვეტილების მიღების პროცესში. და რა გავაკეთეთ ამისთვის? ამისთვის გავაკეთეთ ის, რომ ჩვენი ფსიქოლოგები სისტემატურად ვატარებთ ლექციებს, შეხვედრებს, ლექციების შეგვიძლია დავარქვათ, როგორ დავძლიო გამოცდების შიში, ჩვენ ხო ყველამ კარგად ვიცით, რომ ყველაზე რთული ადამიანისთვის არის აი აბიტურიენტობის პერიოდში არის ორი რამე ყველაზე რთული. ერთი, როგორ გავაკეთო სწორი არჩევანი, ანუ სად არის ის პროფესია, რაც მე უნდა ვისწავლო და ეს უნდა ვისწავლო თუ არა, ანუ რამდენად სწორ გადაწყვეტილებას ვიღებ და მეორე, გამოცდების როგორ დავძლიო გამოცდების შიში, იმიტომ რომ ჩვენ ხომ კარგად ვიცით, რომ მე-12 კლასელებს აქვთ ორი გამოცდა, ერთი არის თვითონ სკოლაში კატის გამოცდები და მეორე ეროვნული გამოცდები და ჩვენ ყოველს გვახსოვს, მაგალითად მე ჩემი თავი მახსოვს, რომ როდესაც ეროვნული გამოცდები უნდა ჩავებარებინა, ამაზე ძალიან ვღელავდი, იმიტომ რომ პასუხისმგებლობა გაქვს საკუთარი თავის წინაშე, ოჯახის წინაშე და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ ჩვენ დავნერგებთ ესეთი მიდგომა, რომ დავეხმაროთ აბიტურიენტებს და ჩვენი ფსიქოლოგიის პროგრამის ფსიქოლოგები ატარებენ მუდმივად ასეთ ტიპის შეხვედრებს. ეს არის როგორ დავძლიო გამოცდების შიში და როგორ ავირჩიო ჩემი მომავალი პროფესია. მაგრამ ზუსტად ეს ტრენინგები ჩვენ გავიტანეთ რეგიონებშიც და რეგიონებშიც დავიწყეთ უკვე დახმარება იმ ადამიანებისთვის, ვინც თulis რომ უნდა რომ ვთქვათ პროფესიის შერჩევაში დარწმუნდეს რომ სწორედ ირჩევს პროფესიას, ან აქვს გამოცდების შიში, ვთქვათ ეს ამ ტრენინგებს ვატარებთ. კიდე რასაც ჩვენ ვატარებთ მუდმივად და არ ვიცი ჩვენი მსმენელი თუ აბიტურიენტია ან შეუძლია ესეც გამოიყენონ, ჩვენ მუდმივად თბილისში და ასევე რეგიონებშიც ვატარებთ იმიტირებულ გამოცდებს. ანუ ვაკეთებთ გამოცდის იმიტაციას, საკითხები არის დაახლოებული, რაც არის ხომ ეროვნულ გამოცდებზე და ვაკეთებთ ამის იმიტირებას, რომ ადამიანები შეეჩვიონ გარემოს, გამოსცადონ თავისი თავი და ასე შემდეგ, რომ თქვა ეს რაღაცა ეს. რამდენად ამართლებს ეს იმიტირება? ძალიან ამართლებს, მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ესწრება ამას. აი ამ სამივე ტრენინგს ახლა მე რაც დავასახელე, ესწრება ძალიან ბევრი ადამიანი და ამართლებს, იმიტომ რომ ეს რაღაცა გამოცდილებას ისინი ღებულობენ. მე ვთქვათ, ვატარებთ ასევე ტრენინგებს, როგორ წერო ესე. ანუ ესეის წერაც ხო ვიცით, რომ ძალიან რთულია, ანუ როგორ წერო კარგად ესე, როგორ წერო კრიტიკული ესე და ასე შემდეგ. ანუ ესეც არის ის მიმართულება, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ ხოლმე საქართველოს უნივერსიტეტში და არა მარტო საქართველოს უნივერსიტეტში, არამედ ჩვენ ყველა წარმომადგენლობაში ამ იმებს ვატარებთ ხოლმე. ძალიან სასიამოვნოა ყოველთვის რეგიონში ჩამოვდივართ და ხედავთ ხოლმე, რომ იმ ტრენინგზე თუ იმ ვორქშოპზე თუ ლექციაზე ესწრება არა ვთქვათ მარტო სტუდენტი, არამედ
ადამიანები, რომლებიც არიან მუშაობენ და უკვე პროფესიონალები არიან, მაგრამ მოდიან იმიტომ, რომ თქვათ გაიგონ რაღაცა ახალი და ეს პირიქით ჩვენ ძალიან გვიხარია და ძალიან დიდი პატივისცემით ვართ ხოლმე. ასეთი იმების. ანუ ჩვენ სულ გვაქვს რაღაცები, რაც კიდე ძალიან მთავარი არის ის, რომ ჩვენ ვებგვერდზე, ანუ ვახსენე უკვე აბიტურიენტის ლინკის შეუვლიათ საქართველოს უნივერსიტეტის ვებგვერდზე შევიდნენ ადამიანები და გაიარონ რეგისტრაცია და გაიარონ სტაჟირება საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტში და საზოგადოებასთან ურთიერთობების დეპარტამენტში. ჩვენ ვთავაზობთ ადამიანებს სტაჟირებას, რომ მას ერთი თვის განმავლობაში შეუძლია რომ ნახოს, თუ მას აინტერესებს საერთაშორისო ურთიერთობები, ან მინდა ნახოს უნივერსიტეტი როგორ მუშაობს, შეუძლია რომ ეს შესაძლებლობა გამოიყენოს. საერთოდ მგონია რომ ძალიან კარგი იქნება თუ დაინტერესებული ადამიანები შევიდნენ ამ იმაზე, ამ აბიტურიენტის ლინკზე და იქ დახვდებათ ძალიან ბევრი სხვადასხვა შესაძლებლობები, რომლითაც თქვათ შეიძლება რომ ისარგებლონ სანამ საბოლოო გადაწყვეტილებას მიიღებენ უნივერსიტეტთან მიმართებაში, ამ პროგრამასთან მიმართებაში. ჩვენ სისტემატურად ვაკეთებთ ასევე საჯარო ლექციებს და ვიწვევთ სხვადასხვა, ანუ მარტო ჩვენი ლექტორები კი არ ატარებენ, ან თქვათ რა ჩვენ კი არ ვატარებთ მხოლოდ, არამედ ჩვენ ძალიან ხშირად ვიწვევთ სხვადასხვა ადამიანებს. თქვათ ელჩი იქნება, მინისტრი იქნება, მინისტრის მოადგილე იქნება, რაღაც საპატიო სტუმარი იქნება, საზღვარგარეთ პროფესიონალი იქნება, რომელიც უბრალოდ რაღაცა თქვათ კარგად იცის და რაღაცა პროფესიაში არის წარმატებული. ასეთ ადამიანებს ჩვენ ხშირად სისტემატურად ვიწვევთ საქართველოს უნივერსიტეტში და რაც მთავარია, მინდა ვთქვათ ყველა მიცოდოს, რომ დასწრება ასეთ ღონისძიებებზე არის თავისუფალი. ანუ ადამიანს თუ აინტერესებს თქვათ რაღაცა თემა, ეხლა 13-ში ყავს იაპონიის ელჩი, ვინმეს თუ აინტერესებს იაპონიის ელჩი და თქვათ იაპონია საქართველოს სამომავლო ურთიერთობების შესახებ მეტი ინფორმაცია მიიღოს, მას შეუძლია მობრძანდეს საქართველოს უნივერსიტეტში და დაესწროს ასეთ შეხვედრებს. ანუ ამასაც სისტემატურად ვაკეთებთ. კიდე რაც არის მნიშვნელოვანი, რაც გვაძლიერებს კიდე როგორც ორგანიზაცია საქართველოს უნივერსიტეტს არის ის, რომ ჩვენ ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ ადგილობრივ როგორც საერთაშორისო, ისე ადგილობრივ ორგანიზაციებთან და ვიღებთ ძალიან ბევრ საერთაშორისო პროექტებში მონაწილეობას. როგორც წიგნების თარგმნით, როგორც ვთქვათ, რაღაც სხვადასხვა იმებში. ეხლა მაგალითად ჩვენ ვართ ჩართულები ევროპულ უზარმაზარ გლობალურ პროექტში, ეს არის ევროპარლამენტის არჩევნებთან დაკავშირებით პროექტი, რომელიც იკვლევს, რაც არის ყველაზე ერთ-ერთი აქტუალური, ეს არის პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლა და დეзинფორმაციის წინააღმდეგ ბრძოლა და ჩვენ აი ამ 22 სხვადასხვა ევროპულ ქვეყანასთან ერთად ვართ აი ამ გლობალურ პროექტში ჩართული და ჩვენ სტუდენტებს ეძრევათ შესაძლებლობა, რომ ასეთი პროექტის თანამონაწილეები იყვნენ თავის პროგრამასთან ერთად, რაც ასევე მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ღია კარის დღეებს უკაცრავად ატარებთ საქართველოს უნივერსიტეტში. ღია კარის დღეებსაც ვატარებთ. ამის ხდება სოციალური ქსელების და სხვადასხვა მედია საშუალებებით და ანონსის გაკეთება. ვატარებთ ღია კარის დღესაც. ადამიანებს, ვისაც აინტერესებთ, რა არის საქართველოს უნივერსიტეტი, როგორ ასწავლიან, ვინ არიან ლექტორები და ასე შემდეგ. ადამიანებს აქვთ შესაძლებლობა ამ ღია კარის დღეზე მიიღონ სრულფასოვანი ინფორმაცია, თუმცა წარმომადგენლები შეიძლება ისედაც გამოიყენონ ადამიანებმა ინფორმაციის მისაღებად, მივიდნენ, ადგილზე ნახონ, ბროშურებს გაეცნონ, მიიღონ უფრო მეტი ინფორმაცია, ამიტომ ამის შესაძლებლობა რა თქმა უნდა რომ აქვთ. თქვენი უნივერსიტეტი ცნობილია იმითაც, რომ იქ ასწავლიან წამყვანი ლექტორები. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ სწავლება საქართველოს უნივერსიტეტში პრაქტიკაზეა დაფუძნებული? როგორია იქ პრაქტიკის? კი, საქართველოს უნივერსიტეტის ერთ-ერთი ძლიერი მხარე ესეც არის, რომ ყავს ლიდერი ლექტორები, ანუ ადამიანები, რომლებიც არიან ძალიან წარმატებულები, არა მარტო საქართველოში, არამედ საზღვარგარეთაც. ანუ ისეთი ჩვენ მუდმივად ვეძებთ ადამიანებს, რომლებსაც ჩვენ შეგვიძლია რომ ვანდოთ ჩვენი მომავალი თაობა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ჩვენთვის. ამიტომ ჩვენ მუდმივად ვცდილობთ, რომ ჩვენი ლექტორების შესახებ ინფორმაცია იყოს, რაც შეიძლება ხელმისაწვდომი, რომ ადამიანებს ჰქონდეთ შესაძლებლობა ნახონ, ვინ არიან ჩვენი ეს ადამიანები, რომლებიც ასწავლიან საქართველოს უნივერსიტეტში და ამიტომ სოციალურ გვერდზე საქართველოს უნივერსიტეტის
არაერთი ასეთი ვიდეო იდება ჩვენი ლექტორების. და რა თქმა უნდა, ჩვენ წარმატებას ზუსტად ესეც განაპირობებს, ერთ-ერთი განმაპირობებელია ლექტორი. რა პროგრამებს სთავაზობს, იგივე გაცვლით პროგრამებს საქართველოს უნივერსიტეტი მის სტუდენტებს? საქართველოს უნივერსიტეტის გაცვლითი ანუ ერთ-ერთი კარგი მხარე, ამისი ძლიერი მხარე არის ის, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი სხვადასხვა გაცვლითი პროგრამები და ეს ყოველივე ხდება სხვადასხვა საერთაშორისო პროგრამებით და ასევე სხვადასხვა უნივერსიტეტებთან თანამშრომლობის შედეგად. საქართველოს უნივერსიტეტში ფუნქციონირებს საერთაშორისო ურთიერთობების სამსახური, რომელიც არის ამ საკითხზე არის ფოკუსირებული, ამ საკითხებზე მუშაობს, მუდმივად ახალ-ახალი თანამშრომლობები ემატება, მუდმივად ახალ-ახალი შესაძლებლობები ეძლევა სტუდენტებს და ამიტომ ძალიან ბევრი სტუდენტი სარგებლობს ამ გაცვლითი ან ერთი წლით, ან სემესტრით საქართველოს უნივერსიტეტიდან. მაგრამ ისიც მინდა ავღნიშნო აუცილებლად, რომ ჩვენი მიდგომა არის, რომ კი, რა თქმა უნდა, წარმატებული სტუდენტი უნდა წახალისდეს, მაგრამ ჩვენ გვინდა, რომ საზღვარგარეთ სწავლის შესაძლებლობა გქონდეს ყველა სტუდენტს საქართველოს უნივერსიტეტის და ამ შემთხვევაში ჩვენ ნაკლებად უყურებთ წარმატებულია ის სტუდენტი იმ სემესტრში თუ არ არის. ანუ თუ სტუდენტს აქვს სურვილი, რომ სწავლა რაღაცა პერიოდი გააგრძელოს საზღვარგარეთ, ჩვენ მაქსიმალურად ამისთვის უწყობთ ხელს. გასაგებია. უნივერსიტეტი ყველანაირად უწყობს კურსდამთავრებულებს ხელს, რათა დასაქმდნენ. დეტალურად რომ მოგვიყვეთ. დასაქმების თვალსაზრისით 93% ჩვენი კურსდამთავრებულების და არა მარტო კურსდამთავრებულების სტუდენტებიც, ანუ არიან დასაქმებულები და მინდა გითხრათ, რომ აი 93% ჩვენ ვამბობთ, რომ არის დასაქმებული, მაგრამ ამას წინათ ჩავატარეთ კვლევა და სადაც აღმოვაჩინეთ, რომ უკვე ანუ აი ბოლო მონაცემი, თქვა რამოდენიმე 2 თვის წინანდელი, თუ არ ვცდები 2 თვის წინ ჩავატარეთ ეს კვლევა, აღმოვაჩინეთ, რომ 93% გადავწდით ჩვენ. და ანუ ჩვენ აღარ დავიწყოთ, რომ თქვა 93% ნახევარი არის დასაქმებული, ანუ ეს აღარ გავაკეთეთ და დავტოვეთ ეს 93, მაგრამ რეალურად სიმართლე რომ ვთქვა 93%-ზე გაცილებით მეტი სტუდენტი და კურსდამთავრებული ყავს დასაქმებული და ძალიან უცნაურია, მაგრამ ძალიან ხშირად ჩვენ დამსაქმებლებთან ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ. ამისთვისაც არსებობს უნივერსიტეტში დასაქმების და კარიერული წინსვლის სამსახური, რომელიც სპეციალური ცენტრი, რომელიც სტუდენტებისთვის, ანუ ეხმარება და არა მარტო კურსდამთავრებლებსაც, რომ დამსაქმებელთან ქონდეს პირდაპირ უცნობა. არსებობს ბაზები ამ დასაქმების, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის არის და კურსდამთავრებულებისთვის არის ხელმისაწვდომი და ეს სამსახური ძალიან ინტენსიურად ცდილობს ამ საკითხში დახმარება სტუდენტების. ამის გარდა, ამ ცენტრის გარდა თვითონ სკოლები, ანუ საქართველოს უნივერსიტეტი შედგება 6 სხვადასხვა სკოლისგან და თუ გვაქვს 2 წუთი დრო, ვთქვათ, დავასახელებთ ამ სკოლებსაც თუ შეიძლება. მე რასაც წარმოვადგენ, ეს არის სოციალურ მეცნიერებათა სკოლა, რომელიც მოიცავს ჟურნალისტიკას, პოლიტიკის მეცნიერებებს, საერთაშორისო ურთიერთობების ფსიქოლოგიას, გვაქვს ბიზნესის და ადმინისტრაციის სკოლა, რომელიც ბიზნესის ადმინისტრირებას, ეკონომიკას, ტურიზმის მენეჯმენტს, საჯარო მოხელეს მოიცავს, სამართლის სკოლა, რომელიც სამართალმცოდნეობს ზრდის, ტექნოლოგიების და მეცნიერებების სკოლა, რომელიც საინფორმაციო ტექნოლოგიების მიმართულებით და მუშაობს და მათემატიკის პროგრამა აქვს და ჯანდაცვის და მედიცინის პროგრამა, რომელიც ძალიან საინტერესო პროგრამებით არის წარმოდგენილი, როგორც არის მედიცინა, ფარმაცია და ასე შემდეგ. საერთო პროგრამა. ანუ ეს სკოლები ყველანი დამოუკიდებლად, კიდე იმის გარდა, რომ კარიერული ცენტრი გვაქვს, სკოლები თავად კიდევ მუშაობენ დამსაქმებლებთან. და მთავარი რა არის, რომ ჩვენი მე არაერთხელ აღვნიშნე, რომ ჩვენი ლექტორები არიან წარმატებული პროფესიაში. ეს იმას ნიშნავს, რომ ის ადამიანები იმ წუთას არიან დამსაქმებულები სადღაც მნიშვნელოვან სამსახურებზე. ძალიან ხშირად ხდება ის, რომ ჩვენივე ლექტორი ასაქმებს თავისივე სტუდენტს, იმიტომ რომ მას აქვს თქვათ ვაკანსია და რატომ უნდა ეძებოს სხვაგან თქვათ ისა, როდესაც აქვს შესაძლებლობა, რომ იცის, რომ აი სტუდენტი არის ძალიან წარმატებული, კარგად შეუძლია რაღაცების კეთება, ხო? ამიტომ ლექტორები ასაქმებენ. მე დამსაქმებლებთან თვითონ ვთქვათ ბიზნესთან ძალიან ახლოს მუშაობენ სკოლები და სკოლები, ანუ დასაქმების თვალსაზრისით ორი სხვადასხვა მხარეს საქმიანობთ. კარიერული წინსვლის სამსახური, რომელიც ზრუნავს და პლუს კიდე ის პროგრამა, რომელსაც სტუდენტი სწავლობს. და ამიტომ
გვაქვს ძალიან მაღალი მაჩვენებელი, ჩვენ სტუდენტებს ყოველთვის ვეუბნებით, რომ ეს გამიგრძელდა ეს თემა, მაგრამ ეს მნიშვნელოვანი თემა და მინდა რომ ცოტა მეტი ვისაუბრო ამ თემაზე. ჩვენ სულ ვეუბნებით სტუდენტებს, რომ ჩვენ არ გაძლევთ გარანტიას, რომ ჩვენ დაგასაქმებთ, მაგრამ ჩვენ გაძლევთ გარანტიას, რომ შენ გექნება ისეთი ცოდნა, რითაც აუცილებლად დასაქმდები. აი მთელი პრინციპი ეს არის. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძალიან აქტიურად ვეხმარებით სტუდენტებს, მაგრამ ვეხმარებით იმიტომ, რომ იმათ აქვთ კარგი ცოდნა. და ამ ცოდნით შეუძლიათ, რომ დასაქმების ბაზარზე ძალიან წარმატებით შევიდნენ და ესეც არის. ძალიან ხშირად ბიზნესი მოგმართავს და გონება, რომ თუ შეიძლება ვთქვათ, აი საზოგადოებასთან ურთიერთობის მიმართულებით თუ ყავთ კარგი სტუდენტები, აი სტაჟირებას რომ მე დავასაქმოთ. პრობლემა ის არის, რომ ჩვენ აღარ აქვს თავისუფალი სტუდენტი ძალიან ხშირად, აი ხო რაღაცა გეჩვენებათ რაღაცა დასაქმების პრობლემაა და ეს როგორ შეიძლება. აი დამიჯერეთ, რომ ჩვენ ძალიან ხშირად აღარ აქვს რესურსი, რომელიც შეგვიძლია რომ დავასაქმოთ. იმიტომ რომ თქვათ ის რესურსი უკვე ამოწურული იყოს. ეხლა პირველ და მეორე კურსელს ხო ვერ გავუშვათ დასასაქმებლად, ხო? მესამე და მეოთხე კურსელი შეწყობა ხელიდან უკურს დამთავრებას. და იდეაში ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ ჩვენ უბრალოდ აღარ აქვს რესურსი, რომელიც შეგვიძლია რომ ბაზარს მივაწოდოთ. ხომ არ გაქვთ რაიმე პროცენტული მონაცემები თქვათ კურსდამთავრებულთა დასაქმებაზე? აი ეს 93%-ზე მეტი არის ზუსტად ეს, ანუ ეს არის სტუდენტი, რომელიც არის კურსდამთავრებული და მიმდინარე სტუდენტი. რეალობაში 93%-ზე მეტია. გასაგებია, თქვენი უნივერსიტეტი ყოველ წელს ატარებს გრანდიოზულ კონცერტს, სადაც უფასო სწავლებაზე ხდება რაღაც გათამაშებასაც ატარებს და უფრო დეტალურად რომ მოგვიყვეთ რა კონცერტია და როგორ ხდება ეს ყველაფერი? კი, აუცილებლად ესე იგი ჩვენ ყოველწლიურად უკვე მესამე თუ მეოთხე წელია ვათამაშებთ უფასო სწავლას საქართველოს უნივერსიტეტში. გვინდა რომ ადამიანებს მიეცათ ეს ბედნიერი ბილეთი მიიღონ, ასე ვთქვათ, ოქროს ბილეთი. და ყოველწლიურად ვატარებთ ამ ღონისძიებას. ადამიანებს, ვინცაც უნდათ რომ ამ გათამაშებაში მიიღონ მონაწილეობა, შეუძლიათ შევიდნენ ვებგვერდზე, სპეციალური ლინკი გვაქვს, ესეთი აბიტურიენტი, სადაც შეუძლიათ რომ გაიარონ რეგისტრაცია და ვთქვათ შეიყვანონ თავისი მონაცემები და შემდგომ ყოველ წელს 1 ივნისს ჩვენ ვატარებთ გრანდიოზულ კონცერტს, სადაც აუცილებლად ვიწვევთ იმ ჯგუფს მუსიკალურს, რომელიც არის ყველაზე პოპულარული იმ წელს, აუცილებლად, ანუ ეს ჩვენ მთავარი ამოცანაა. ადამიანებს ვეპატიჟებით, აბიტურიენტებს და ასე შემდეგ. და იქ ხდება ამ იმისი გათამაშება ამ ოქროს ბილეთის, ასე ვთქვათ, და 4 წლით ვაფინანსებთ ვინმე ერთ ადამიანს, რომელსაც შეხვდება ეს. ანუ რომელ წელს დაიწყო ეს გათამაშება? ეს გათამაშება დაიწყო 3 წლის წინ დავიწყეთ და ახლა წელს გვექნება მეოთხედ. სხვა რა სერვისებს თავაზობს, თქვათ, საქართველოს უნივერსიტეტი სტუდენტებს? ხო, ანუ სერვისების ძალიან დიდი არჩევანი გვაქვს და ძალიან ბევრ რაღაცებს თავაზობთ. აი ერთ-ერთი რაც შემილია რომ ახლა მე გავამახვილო ყურადღება, იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ არ ვართ ეკონომიკურად ძლიერი ქვეყანა და ამას ძალიან კარგად ვაცნობიერებთ. მოდით ვთქვათ ის რომ ჩვენი შეთავაზება არის რომ სტუდენტს შეუძლია თავისი სწავლის საფასური გადაანაწილოს 10 ნაწილად, ანუ ყველა თვეში გადაიხადოს თავისი სწავლის საფასური 10 ნაწილად გადანაწილებული სწავლა. რაც დამერწმუნებით რომ ძალიან დიდი ვთქვათ ის არის შეთავაზებაა სტუდენტისთვის. ჩვენ თავაზობთ იმას რომ ვთქვათ ნუ ეს კარიერულ სერვისებზე ვილაპარაკეთ, უცხოეთში სწავლაზე აღნიშნეთ უკვე. სტუდენტებს შეუძლიათ რომ შექმნან თავისი ინტერესების მიხედვით კლუბები. ანუ 5-6 ადამიანი შეიკრიბება, მან შეუძლია შექმნას კლუბი. ეს კლუბი შეიძლება იყოს მათთვის საინტერესო თემა, ამაზე არავინ არ ერევა, აკეთებენ საინტერესო რაღაცებს და შეიძლება თავისი პროექტები წარადგინონ და მიიღონ დაფინანსებაც უნივერსიტეტისგან. ვიცით რომ ასეთი კლუბები ფუნქციონირებს ძალიან ბევრი კლუბი გვაქვს და ძალიან მიხარია ამ სტუდენტებს გულანთებულებს რომ ხედავ რომ აი ეძლევათ შესაძლებლობა, რაც ყველაზე მთავარი არის ის რომ ამ ადამიანებს ეძლევათ შესაძლებლობა გააკეთონ ის რაც უყვართ ან რაც მოსწონთ. ყოველგვარი რაღაც ჩარევის და რაღაც დამატებითი იმეების გარეშე, რეგულაციების გარეშე გააკეთონ ის რაც მოსწონთ რომ გააკეთონ და ძალიან საინტერესო კლუბები იქნება, ძალიან საინტერესო. ზოგი ვთქვათ რაღაც ახალგაზრდა პოლიტიკოსთა კლუბს ქმნის, ზოგი ქმნიან ახალგაზრდა იურისტებს, რაღაც ზოგი ფოტოგრაფიით არის გატაცებული, ზოგი მთასვლელები არიან. ანუ ძალიან დიდი ძალიან ესეთი მრავალფეროვანია ეს კლუბები და
ძალიან საინტერესო. და ამ კლუბებსაც ალბათ თვითონ უნივერსიტეტის მხრიდანაც ხელშეწყობა ხელშეწყობა აქვთ ყველანაირი, აქვთ თავისი სივრცე გამოყოფილი, სადაც შეუძლიათ რომ შეიკრიფონ, თქვათ, შეუძლიათ პროექტი დაწერონ და დაფინანსებაზე მოიპოვონ და დაფინანსება მოიპოვონ რაღაც გარკვეული თანხით და ასე შემდეგ. კი, ძალიან ეწყობათ ხელი, ძალიან დიდი ხელშეწყობა. აი, რითი არის საქართველოს უნივერსიტეტი სხვა უნივერსიტეტებისაგან გამორჩეული? რა აქვს მას ისეთი, რაც ვთქვათ, სხვა უნივერსიტეტებს არ აქვს? რაც რა აქვს? ნუ მოდი განსხვავებული. ხო, აი განსხვავებული ის არის, რომ ჩვენი სწავლის მეთოდი, მოდი ასე დავიწყოთ, რომ ჩვენი სწავლის მეთოდი არის განსხვავებული. ჩვენ სწავლობთ სიმულაციებით, ჩვენ სწავლობთ кейსურ სწავლებაზე ვართ გადასული. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ ჩვენ რასაც სწავლობთ თეორიულად, იმას ძირითადად ვაკეთებთ პრაქტიკულად. რატომ კეთდება ეს? ეს იმიტომ კეთდება, რომ ადამიანი, რომელიც მიდის სამსახურში, ასე გაოცებული არ იქნება და არ იტყოს, რომ უი ეს არასდროს არ მინახია, ან ეს არასდროს არ გამიკეთებია. ყველაფერი, რაც ეხება მათ პროფესიას, ყველაფერი აქვს გაკეთებული. აი ვთქვათ მაგალითი ავიღოთ. გვაქვს ჟურნალისტიკის პროგრამა უნივერსიტეტში, რომელიც ძალიან წარმატებით მუშაობს. ანუ სტუდენტები აკეთებენ, გვაქვს სტუდია, არაჩვეულებრივი. სტუდენტები აკეთებენ გადაცემას, წერენ ინტერვიუებს, იღებენ სიუჟეტებს, აკეთებენ რეპორტაჟებს, მულტიმედიურ პროექტებს აკეთებენ. ხვდებით ხო? ანუ ადამიანი როცა წავა რომელიმე ტელევიზიაში სამუშაოდ, მას ექნება უკვე ყველაფერი გაკეთებული, რაც სამსახურში მას ჭირდება რომ გააკეთოს. იგივე ავიღოთ სამართლის მიმართულებით. გვაქვს უფასო იურიდიული კონსულტაცია. იქ ჩართულები არიან სტუდენტები და სტუდენტები აკეთებენ, ანუ ეხმარებიან ამ იურისტებს, ან მენტორებს ამ იმაში. ანუ ისინი ხო იმ საქმეებს, რაც შედის პრაქტიკულად გადიან თუნდაც, ხო? აი ეს ყველაფერი, რაც ჩვენ რესურსების თვალსაზრისით ვდებთ ამ პროფესიული განვითარების თვალსაზრისით, ანუ ერთის მხარეს გვაქვს ჩვენ ძლიერი, კარგი ლიდერი, ლექტორი და მეორე მხარეს გვაქვს ჩვენ ძალიან კარგად ინფრასტრუქტურულად აღჭურვილი პროგრამები, რომელიც აბსოლუტურად შესაბამისობაში მოდის იმასთან, რაც უნდა კონდეს ადამიანს ამ პროფესიის ფარგლებში. და თქვენი სტუდენტები პრაქტიკებს სად გადიან? ადგილზევე თუ კი, გააჩნია. აი ჩვენ მაგალითად გვაქვს ესეთი შემთხვევა, როცა ჩვენ თანამშრომლობთ კონკრეტულ ორგანიზაციასთან, კონკრეტულ ორგანიზაციასთან შეთანხმების საფუძველზე ჩვენ სტუდენტებს პრაქტიკებზე, სტაჟირებებზე ვუშვებთ ამ ორგანიზაციაში, ოღონდ არა ისე რომ როგორც ხდება ხოლმე ყველამ კარგად ვიცით სტაჟირებაზე როგორ დადიან, ხარ უნდა ამას რაც შელამაზება, ყავის დასაწყმელად და ასე შემდეგ. ჩვენ ამაზე ვიძახით აბსოლუტურად უარს. ჩვენ ვიღებთ, ესე იგი, სპეციალური ფორმა გვაქვს გაკეთებული, მომზადებული, დამსაქმებელთან როცა მიდის სტუდენტი სტაჟირებაზე, ჩვენ მოგვდის ყოველკვირეულად ეგ ეწოდებული რეპორტები, რა ქონდა დავალებული, როგორ გააკეთა და შეფასება იმისი, რა ქვია. იმიტომ რომ ჩვენ ზუსტად ვიცოდეთ, რომ ჩვენი სტუდენტი რო წავიდა X ორგანიზაციაში, იქ რა გააკეთა, რა ისწავლა და როგორ აჩვენა თავი. ეს ერთი ნაწილი. მეორე ნაწილი თვითონ უნივერსიტეტის შიგნით ვაკეთებთ ძალიან ბევრ პრაქტიკებს. თქვათ მაგალითად გვაქვს რომელიმე ორგანიზაციასთან, თქვათ აი რომელიმე საზოგადოებასთან ურთიერთობის კომპანიასთან, რა ქვია, თქვათ ხელშეკრულება, ხო? იმ ორგანიზაციას, თქვათ, რაც კამპანიებს ასაც აკეთებენ, იმის ფარგლებში ჩვენი სტუდენტები აკეთებენ იმ კამპანიებს. ანუ ასე ვაკეთებთ. ანუ ამ თვალსაზრისით ჩვენ ვაკეთებთ ესე იგი როგორც გარე რესურსების გამოყენებით, ისე შიდა რესურსების გამოყენებით და ძალიან ხშირად, ну, როგორც უკვე ვთქვი, ძალიან ხშირად კომპანიები მოგმართავენ და გვეუბნებიან, გვინდა კარგი სტუდენტი სტაჟირებაზე, რომელსაც პერსპექტივაში აუცილებლად ერთ-ორ თვეში ან ერთ თვეში დავასაქმოთ, თუ მოგვეწონა ამ უნარებით. გასაგებია. ყოველწლიურად დაახლოებით რამდენ სტუდენტს იღებს უნივერსიტეტი და რამდენი კურსდამთავრებული ყავს? ზრდება თუ არა წლიდან წლამდე ეს მაჩვენებელი? ჩვენ სტაბილურად ვაცხადებთ დაახლოებით 1500 ადგილამდე სხვადასხვა პროგრამებში, სხვადასხვა პროგრამების მიმართულებით და როგორც წესი ყოველთვის გვაქვს ამ გამოცხადებული ადგილების რაოდენობის შევსება. და ძირითადად მაინც რა ფაკულტეტებზეა მოთხოვნა? რომელი ფაკულტეტებია? ну როგორც ყოველთვის, ახლა მე ესე ვერ გავუყოფთ, იმიტომ რომ ყოველს თავისი ისაა, ეს ვერ გეტყოდი რა, მაგრამ ზოგადად რაც არის პოპულარული, ახლა იმ პროგრამას, როგორც არის თელ საქართველოში, რაც არის პოპულარული და რაც არის, თქვათ, მოთხოვნადი, ასე არის, თქვათ, ჩვენ შემთხვევაშიც არიან რაღაცა პროგრამები, უფრო მეტად მოთხოვნადები და ну შედარებით ნაკლებად მოთხოვნადი პროგრამები.
რატომ უნდა აირჩიონ საქართველოს უნივერსიტეტი და არა სხვა? თუ სწავლა უნდა ადამიანს, თუ სწავლა გინდა, უნდა აირჩიოს საქართველოს უნივერსიტეტი. იმიტომ რომ ეს არის ადგილი, სადაც შენ ადამიანს აბიტურიენტს ელოდებიან, იმიტომ რომ იციან ზუსტად რომ ადგილზე როცა მოვა მიიღებს იმას რომ მას შეიძლება გათვალისწინებული იქნება ყველას ფინანსური მდგომარეობა, შეიძლება 10 ნაწილად თანხა გადაიხადოს, ეყოლება ლიდერი ლექტორები, ექნება საშუალება რომ განვითარდეს, ექნება საშუალება რომ წავიდეს საზღვარგარეთ და საზღვარგარეთ ისწავლოს, იმიტომ რომ ექნება საშუალება დამსაქმებელთან ქონდეს პირდაპირი კავშირი და დასაქმდეს და იმიტომ რომ აქ არის მომავალი რა და თუ განათლება გვამდიდრებს, ხო ვიცით და ამიტომ აუცილებლად ამაზე უნდა გავაკეთოთ არჩევანი. გასაგებია. ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა, თქვენ შეგიძლიათ მიმართოთ აბიტურიენტებს ანუ ადგილობრივ მოსახლეობას. რას ურჩევდით მათ? მე ვურჩევდი იმას, რომ თუ გინდათ სწავლა, აუცილებლად იცოდეთ, რომ ეს არის საქართველოს უნივერსიტეტი და ყოველთვის გახსოვდეთ, რომ განათლება ამდიდრებს. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ სტუდიაში მობრძანებისთვის, გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე კი შეგახსენებთ, რომ ეს იყო გადაცემა თემა და ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ საქართველოს უნივერსიტეტის სოციალურ მეცნიერებათა სკოლის დირექტორი ქალბატონი ნათია კალაძე. გადაცემის ბოლოს კი თქვენ შეგიძლიათ ნახოთ საქართველოს უნივერსიტეტზე მომზადებული ვიდეო. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ. Metari war, es ist schon mit Sali Amari. Came from Iraq, we're twins. We came in 2013, right? It's already 4 years. It's already 4 years here. 2 more years to finish. Till now, pretty much we do like the university, our classes, our classmates. Clinics, we do like clinics. Everything. Syllables are really nice. I mean, books and materials that we are studying, really reliable things. We do like it pretty much. საქართველოს უნივერსიტეტი ყველაზე დიდი კერძო უნივერსიტეტია საქართველოს. ჩვენ ასწავლობს 6000-ზე მეტი სტუდენტი და აქედან 1000-ზე მეტი საერთაშორისო უცხოელი სტუდენტი. საქართველოს უნივერსიტეტში ყველაზე ინტერნაციონალური გარემო არის შექმნილი. I come from Egypt. I chose this university because I heard a lot of good things about it and good graduation I will get after I finish, and there are a lot of good doctors here. They are the best doctors in Georgia here. That's why I decided to come here. We study international law from an international perspective. So we have great lecturers. Most of our lecturers have degrees from either the United States, the United Kingdom, or other parts of Europe. We also have great facilities. We have modern classrooms. We have a modern moot court facility, and we even have our own law library with several hundred books in English. We also have a very strong legal research and writing curriculum, where we have 3 semesters that we study, including legal drafting, academic writing, and then the final one is the moot court competition. So all of our students either take part in an internal competition or we take part in 3 different international competitions. So it's a really great practical experience for our students. We also do the ELSA moot court competition on WTO law, which is very specialized and is a great opportunity to really learn WTO law. And we also do the Central and East European moot competition, which focuses on EU law, which is another great competition. ჩვენთან ძალიან ბევრი სხვადასხვა მიმართულებაა, რასაც შეიძლება აბიტურიენტმა ჩააბაროს და მიიღოს სასურველი პროფესია. ჩვენთან არის 6 სკოლა. უმთავრესად რით იფასდება უნივერსიტეტი როგორც საგანმანათლებლო დაწესებულება. ეს არის მისი კურსდამთავრებულების წარმატება. ამ მხრივ საქართველოს უნივერსიტეტი ლიდერია საქართველოში, იმიტომ რომ ჩვენი კურსდამთავრებულების თითქმის 100% არის წარმატებულად დასაქმებული. ან სწავლობს აგრძელებს სწავლას საზოგადოების ცნობილ უნივერსიტეტებში. მთელი უნივერსიტეტი მომართულია იქითკენ, რომ სტუდენტებს მაქსიმალურად პრაქტიკული განათლება მისცეს, რაც მათ ხელს შეუწყობს დასაქმებაში, ასევე თვით დასაქმებაშიც. ჩვენთან გარდა თეორიული ცოდნისა, ყველა სტუდენტი გადის პრაქტიკებს, სტაჟირებებს, რაც მათ ეხმარებათ იმათ, რომ შეიძინონ საჭირო უნარები, რაც უზრუნველყოფს მათ დასაქმებას. ასევე უნივერსიტეტი ძალიან უწყობს ხელს სტუდენტების ყოველგვარ სამეწარმეო
ენტრეპრენიორულ ინიციატივებს. საქართველოს უნივერსიტეტის დასაქმების ხელშეწყობის სამსახური თანამშრომლობს კომპანიებთან და ის წარმოადგენს შუამავალს სამსაქმებელსა და სტუდენტებს შორის. აღნიშნული სამსახური სტუდენტებს და კურსდამთავრებულებს თავაზობს უფასო კარიერულ ტრენინგებსა და ინდივიდუალურ კონსულტაციებს იმისათვის, რომ წარმატებულად წარსდგენ დამსაქმებლის წინაშე. ზოგადად ძალიან ინოვაციური გარემო არის შექმნილი უნივერსიტეტში. მუშაობს სპეციალური ინოვაციების ცენტრიც, სადაც ხდება ჩვენი სტუდენტების სტარტაპების დახმარება და დაფინანსებაც კი. ზოგადად უნივერსიტეტში ყველანაირი გარემოა შექმნილი იმისთვის, რომ სტუდენტო მაქსიმალური თვითრეალიზება მოახდინოს, საკუთარი შესაძლებლობების მაქსიმალური გამოვლინება, როგორც უნივერსიტეტის კედლებში, მე უკვე მის ფარგლებ გარეთაც. ჩვენთან არის ძალიან ბევრი სტუდენტური კლუბები, სტუდენტური კლუბები საშუალებას აძლევს სტუდენტებს მათი ინტერესების შესაბამისად გააკეთონ პროექტები და უზრუნველყონ საკუთარი გართობა სტუდენტობის პერიოდში. საქართველოს უნივერსიტეტში სტუდენტური ცხოვრება ძალიან მრავალფეროვანია. ჩვენთან არსებობს უნიკალური სტუდენტური კლუბების სისტემა. სტუდენტები ერთიანდებიან ერთი კონკრეტული იდეის გარშემო, წერენ პროექტებს, რომელთაც უნივერსიტეტი უფინანსებს. ჩვენთან იმართება გრანდიოზული კონცერტები, სხვადასხვა სახის ტრენინგები, სემინარები, გასართობი და შემეცნებითი ღონისძიებები. საქართველოს უნივერსიტეტში არის ყველაზე თანამედროვე, ყველაზე თავისუფალი გარემო, სადაც ადამიანს საშუალება აქვს მაქსიმალურად საკუთარი შესაძლებლობები თვითონაც გაიგოს და გამოავლინოს. მიიღოს დაეფლოს იმ პროფესიას, რაც მას ხელს შეუწყობს მომავალ წარმატებებში. საქართველოს უნივერსიტეტმა ძალიან დიდი საშუალება მომცა, რომ ყოფილიყავი წარჩინებული სტუდენტი, ამავდროულად იზრუნა ჩემს დასაქმებაზე. ამჟამად ვუძღვები სალექციო კურსებს ინგლისური ენის მიმართულებით, ვარ არაერთი საერთაშორისო თუ ადგილობრივი კონფერენციის მონაწილე და მაქვს რამდენიმე სამეცნიერო ნაშრომი. ყველაფერი ის, რაც საქართველოს უნივერსიტეტში ხდება, ეს არის მაღალი ხარისხით მოწოდებული, ეს არის ინფრასტრუქტურა, ეს არის სივრცე, სადაც სტუდენტები ერთმანეთს უახლოვდებიან, აქვს საშუალება, რომ იმუშაონ სხვადასხვა პროექტებზე და ამავდროულად წავიდნენ უცხოეთში, მიიღონ განათლება, გაუზიარონ ეს განათლება თავიანთ მეგობრებს და ასე შემდეგ. საქართველოს უნივერსიტეტში მე როგორც ლექტორი ვუძღვებ სალექციო კურსებს, მაგრამ მყავს ძალიან მაგარი მეგობრები, ჩემი თანამშრომლების სახით, ძალიან მაგარი მეგობრები, ჩემი სტუდენტების სახით, რომლებიც ერთად ვშრომობთ, მუშაობთ და ვაკეთებთ იმ ძალიან მნიშვნელოვან და ღირებულ რამეს, რადგან განათლება და წარმატებული მომავალი ჰქვია. ჯანმრთელობის მეცნიერებათა და საზოგადოებრივი ჯანდაცვის სკოლის მისიაა საგანმანათლებლო საქმიანობა წარმართოს ინოვაციური განათლების, კვლევების, პრაქტიკისა და მტკიცებულებებზე დაფუძნებული მედიცინის საფუძველზე და ზოგადად ინდივიდის და მოსახლეობის სიცოცხლის ხარისხის გაუმჯობესების მიზნით აღზარდოს ექიმები, ექთნები, ფარმაცევტები, სტომატოლოგები და ჯანდაცვის სხვა პროფესიონალები. ჩვენი სკოლა აღჭურვილია თანამედროვე სამედიცინო ლაბორატორიებით, ბიბლიოთეკით, სიმულაციური ჰოსპიტლით და ოსკით. ეს არის დავალების სტრუქტურირებული კლინიკური გამოცდის ინფრასტრუქტურა, რაც ერთ-ერთი ნოუ-ჰაუა ჩვენს ქვეყანაში. ასევე აკადემიური პერსონალი გამორჩეულია თავისი როგორც კლინიკური, ისე პრაქტიკული საქმიანობით, როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო ასპარეზზე. სკოლა სთავაზობს აკადემიური პროგრამების ფართო სპექტრს. ესენი არის საბაკალავრო პროგრამები, სამაგისტრო პროგრამები, როგორც ფარმაციის, საექთნო საქმის, სტომატოლოგიის. აღნიშნული პროგრამები არის ქართულენოვანი და ასევე ინგლისურენოვანი. მედიცინისა და სტომატოლოგიის ერთსაფეხურიანი პროგრამები, ჯანდაცვის ადმინისტრირების, საზოგადოებრივი ჯანდაცვისა და პოლიტიკის, როგორც სამაგისტრო, ისე სადოქტორო პროგრამები. ამჟამად შემუშავების პროცესშია ფიზიკური მედიცინისა და რეაბილიტაციის და ასევე მედიცინის სადოქტორო პროგრამები. მომავალში იგეგმება ინტეგრირებული პროგრამების დანერგვა ჩვენს უნივერსიტეტში, როგორიცაა მაგალითად საზოგადოებრივი ჯანდაცვა და შინაგანი მედიცინა და ასე შემდეგ. ვფლობთ რა განათლების სერვისის მისაწოდებლად საჭირო სამივე რესურს, ადამიანურს, ტექნიკურს და ცოდნის რესურს, გვაქვს ამბიცია, რომ საქართველოს საგანმანათლებლო სივრცეში კონკურენტუნარიანობის მხრივ ვიმყოფებოდეთ წამყვან პოზიციაზე.
ჰუმანიტარულ მეცნიერებათა სკოლა გთავაზობთ სწავლას ქართულ და ინგლისურ ენოვან, აკრედიტირებულ საბაკალავრო, სამაგისტრო, სადოქტორო და მასწავლებლის მომზადების ერთწლიან პროგრამებზე, თქვენ წარმატებულ განათლებაზე, თეორიულ და პრაქტიკულ კვლევებსა და დასაქმებაზე იზრუნებს მაღალკვალიფიციური ქართველი და უცხოელი აკადემიური პერსონალი, ასევე ის მრავლის მეტყველი სასწავლო მასალა, რომელიც გააჩნია ჰუმანიტარულ მეცნიერებათა სკოლას, კერძოდ ირანის კაბინეტი, ენების სწავლების ლაბორატორია, არქეოლოგიური გაუმფრენა მუზეუმი, სამშვილდის არქეოლოგიური ექსპედიცია და ახლად გახსნილი არქეოლოგიის სამეცნიერო საერთაშორისო ცენტრი. სოციალურ მეცნიერებათა სკოლა არის ის ადგილი, სადაც გვაქვს ისეთი პროგრამები შემუშავებული, რომელიც არის თავისი ხასიათით ძალიან უნიკალური და გამორჩეული, ვინაიდან პროგრამის სტრუქტურები არის შემუშავებული იმგვარად, რომ ერთი პროგრამის ფარგლებში სტუდენტებს აქვთ შესაძლებლობა შეისწავლონ ძალიან ბევრი სხვადასხვა მიმართულებები, რაც მაგალითად აძლევს იმ უნიკალურ შესაძლებლობას ჩვენ სტუდენტებს, რომ როცა დაამთავრებენ ჩვენს უნივერსიტეტს, ჰქონდეთ ძალიან ფართო და ძალიან თანამედროვე და ძალიან კომპლექსური განათლება თავის დარგში. და რაც რა თქმა უნდა ძალიან მაღალ კონკურენტულ გარემოში აყენებს სხვა კურსდამთავრებულებთან და საერთოდ ზოგადად დასაქმების ბაზარზე. საქართველოს უნივერსიტეტის საერთაშორისო ურთიერთობების და საერთაშორისო სტუდენტების სერვისების სამსახური ძალიან ბევრს მუშაობს იმისთვის, რათა საქართველოს უნივერსიტეტის ყველა სტუდენტს ჰქონდეს შანსი ყოველ სემესტრში ჰქონდეს გაცვლითი პროგრამა, ან Erasmus+, ან ინდივიდუალური გაცვლითი ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაში და ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროპის ისეთ ქვეყნებში, როგორც არის მაგალითად პორტუგალია, იტალია, საფრანგეთი, პოლონეთი, ჩეხეთი, რუმინეთი და ასე შემდეგ. და ყველა ამ ქვეყანაში ჩვენ ყოველ სემესტრში მაქსიმალურად თავაზობთ სტუდენტებს სწავლის გაგრძელების საშუალებას და ასევე ძალიან ბევრს მუშაობს ეს სამსახური იმისთვის, რათა ყველა საერთაშორისო სტუდენტმა საქართველოს უნივერსიტეტში თავი იგრძნოს კომფორტულად პირველ რიგში და მაქსიმალურად თანაბრად, თანასწორად იმ ქართველ სტუდენტებისა, რომლებსაც ასევე ძალიან ბევრი შანსი ერთა. მე გახლავთ ინფორმატიკის ინჟინერიის და მათემატიკის სკოლის დირექტორი. ჩვენ სკოლაში სტუდენტებს ჩვენ ვთავაზობთ ფართო მიმართულებით სხვადასხვა საბაკალავრო, სამაგისტრო, სადოქტორო პროგრამებს, ინფორმატიკის მიმართულებით, კომპიუტერული მეცნიერებების მიმართულებით, კომპიუტერული ინჟინერიის მიმართულებით, ელექტრონული ინჟინერიის მიმართულებით, ასევე ვთავაზობთ უცხოენოვან პროგრამებს, ეს არის კომპიუტერული ინჟინერია, ელექტრონული ინჟინერია, civil engineering, საინფორმაციო ტექნოლოგიები, სამაგისტრო დონეზე გვაქვს როგორც ფუნდამენტური მეცნიერებები, გამოყენებითი მეცნიერებები, ასევე ინფორმატიკის მიმართულებით სამაგისტრო პროგრამა. ასევე უფრო მაღალ დონეზე ჩვენ ვთავაზობთ სადოქტორო პროგრამებს, ზუსტი საბუნებისმეტყველო და კომპიუტერული მეცნიერების, სადაც სტუდენტები უკვე ეუფლებიან სამეცნიერო უნარებს და აკეთებენ სამეცნიერო კვლევებს. ჩვენ სტუდენტებს ვთავაზობთ თანამედროვე სწავლების მეთოდებს. ამაში იგულისხმება, რომ ჩვენ საბაკალავრო პროგრამებში ჩართული გვაქვს საერთაშორისო სასერტიფიკატო კურსები, როგორც არის კომპიუტერულ ქსელებში, Cisco-ს მიმართულება, Microsoft-ის აკადემია, ასევე Oracle-ის აკადემია, ასევე ჩვენთან დაფუძნებული არის მობილური აპლიკაციების ცენტრი UG-Lemon, რომელშიც ჩვენ მობილურ აპლიკაციებს ვასწავლებთ უკვე Android-სა და iOS-ის პლატფორმებზე. Our undergraduate and master's programs cover actually all the disciplines, all the major disciplines, I would say, in the field of business administration. Offering several concentrations, such as in management, for example, marketing, finances, tourism, accounting, and so on. However, one of the major strengths of our programs lies in its outstanding focus on developing and encouraging entrepreneurial mindset, which on its way, on its part, inspires creative thinking and innovative solutions to the real-world business scenarios. So this is what makes leaders, future business leaders, to emerge. And this is what our programs are really for.